segreto. Nem vou saber lá. Jesus Day. E não é nella Jesus Day. Guido! Guido! Dove corri, disgraziato? საუკუნეში მოახდინა უზარმაზარის ზეგავლენა საერთოდ მსოფლიოს ხელოვნებაზე. კინემატოგრაფზე, რა თქმა უნდა, ასევე თეატრზე, ასევე სახვით ხელოვნებაზე და მე მაგალითად ძალიან დიდ მსგავსებას ვხედავდი ყოველთვის ფელინისა და თუმანიშვილის შორის. ფელინს ფრედერიკო ფელინსა და თუმანიშვილის შორის. არ გაგიკვირდეთ, მასაც ძალიან მოწონდა ფელინი. ძალიან ბევრი მისი ნაწარმოები შთააგონებდა მას და იყო ისეთივე ვიზიონერი როგორიც ფელინი. და ჩვენ გვინდა 13 რიცხვი, 13 იანვარი დამკვიდრდეს ისე დღეს, როდესაც თუმანიშვილის თეატრში მოვა ახალი აი რაღაცა ექსტრაორდინალური და არაჩვეულებრივად საინტერესო აღმოჩენები. შემოაბიჯებს აქ ფოტოგრაფიაში, სახვით ხელოვნებაში, ერთდღიანი ასეთი ის იქნება დეფილე ხელოვნების ყველა დარგის. ოღონდ ეს უნდა იყოს ძალიან ნოვატორული და ძალიან ექსტრაორდინალური და გამორჩეული. და გვინდა ვიმხიარულო და ასე შევხვდეთ ახალ წელს. La luna del cacciatore. ამ თეატრს მიშა თუმანიშვილის დროს ჰქონდა ყოველთვის ის ხიბლი, რომ რიტუალებს ატარებდნენ ხოლმე, განსაკუთრებით ძველით ახალ წელს და ფელინზე რა შეიძლება თქვა, ფელინი იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა ალბათ კინოში მეოცე საუკუნეში და ეხლა რო ესეთ საღამოები იმართება, ყველასთვის ძალიან სასიამოვნოა და ხელოვნებასთან ალბათ უფრო გაახლოებს, გახსენებს რაღაცას. აქ არის იმპროვიზაცია სრული. ეს არის ჩვენი ბავშვობის, ჩვენი ეს უსაყვარლესი რითი ჩვენ გავიზარდეთ, სადაც ჩვენ გავიზარდეთ ფრედერიკო ფელინის ფილმების პერსონაჟების ყველა უსაყვარლესი პერსონაჟი არის ჩვენში. ეს არის ჩვენი აი ურთიერთობა. სახიობთა თეატრმა გადაწყვიტა, რომ ფელინი ფართი გააკეთოს, ძველით ახალ წელს შეხვდეს ასე ორიგინალურად. და ვაღიარებ, რომ შედევრია საერთოდ ფელინის ყველა ფილმი და არის გენიოსი რეჟისორი. აქედან გამომდინარე, ძალიან სასიამოვნოა ოდნა მაინც თუ შეეხები განსაკუთრებით თეატრში, იმიტომ რომ კინოში ფელინის ვეღარ შევეხებით მსახიობთა. აი ეს. ფელინის გენიალური შემოქმედების კიდევ ერთი აღნიშვნა, რომ ძალიან გვიყვარს, ძალიან ვაფასებ, ძალიან ბევრს ნიშნავს, სრულიად კინომსახიობთა თეატრი და ფესტივალი საჩუქარი ულოცავს მთელ საქართველოს გულით და სულით წინვალე წლის შემობრძანებას. ფელინი საღამოდან გილოცავთ ახალ წელს ფელინის პერსონაჟები, გვიყვარხართ.
Destino e fai.